Okay. Až kvázi národní šnozu, čo mi aj pondola v kacíre, v stavné a vás chyba. Abo akra chyba. Abo akra chyba. Abo akra chyba. Aj sa šem to aj cánko, si si trás. Čo ma krebi. Bola tam šuli to cota. Aj sa šem to aj cánko, si mas. Maze šem to až srpuje, kocom sa. Rejanita es más.
ام لفظات ارتباط خامه. یه کاشی سه سکوله بلی چه مسکوله بینه سارا و دوت قلی سکی ها دم رو هره پلی از جانگی سم ده هره در آی بوی جب شوانی برد میشت بهم سخوری خانم نیستم چه مسکوله؟ چه مسکوله بینم؟ امورد سرم رو بورد سمود کلمت سادت اخمار بین بیشت رد کی و کیتونه تو آش سگرم بود. داره. عرب توی تریمش کی زود؟ ارتالیودا، آماز، تیودا، کیودا. آنو گایی کرو اس گایی ده اخماره با. سه را پویت زدن میتونی اول بس کمی. آماز رو داره وینه بینم خیلی شو خون موت اخیلو بازیان. مراقبت دارم شوی است را. اونجا. اوی چی سود اخماره با. مازید ایرا شیل برای پاس تب خوش Which
Aerogrillში მომზადებული კარტოფილი, კახურა, სალათი, ამას პირდაპირ ოკეანეში შეჭრა. Sari Pauçuda რაცა საუბრება პატარა ხტილია
ყველას გისურვებთ შესანიშნავ დღეს. ქვეჭამოს ყველაფერიაც გვიყვარს და ყოფილიყავით ისეთ ფორმაში, როგორშიც გვიცურვებთ. ეს ორი ერთად მგონი დიდი ბედნიერება. ორი კარგად გამოიყურება. ხო, ხო, რა დამემართა, იცი? შევდეგ ამოხატ, ალბათ. და ევასო თამაშობდი და მოვიწყდა ხალხნო. საერთოდ არ მახსოვდა. ხო და. ხო და კომენტარი გამიწე, სატყიდულობდი მონასტრის ბურსო და გამახსენდა, რომ ეს მე და საყინულეში ვუმრობდი. გამოვიქეცი და Maria de León. Wow. Wow. Wow, I'm going to get a little bit. Oh, welcome, Maria. So, I'll put Chemi Buri back. Hi, Bubba. Oh, hi, Bubba.
ეხა რა უნდა გაჩვენოთ სანამ გაესწავალ ელია მიყიდა კარფუში აი ეს ბიო ვადა ვადა გასასვლელი ვადა აქვს 13:08-მდე დღეს არის 9 23 საათზე და 57 წუთამდე ნუ ღამემდე ეს თორნიკი ნახეთ რა გააკეთოთ ძალიან გემრიელია. კეთა ჩუტულია. ნაგვითა ვაქსავს ესა. ეს არა, ხელში გოლები როა, ხელები სალად. ხოლმე მოკლედ. უი, ასეც ჭამს. და მეც დამიტოვე თქო უცხარი. ე ვაჭამს ნახეთ როგორია. სალათი შორტული. კაცო, 1000 გვაქვს. კაი, გეყოფათ. წავედი. ესე იგი რა გინდათ? პური ხო? ხა რა? 25. ხო, ჩატარია. 10 მინა. აბა ის ნახე. ზეთისტელი. აუ არ მინდა, კაცო, შენ ნახე. კაი. ეს ფასაცმელები ვიღაცას კისერს მოატახინე. რა არის? მიწია ხოლმე, რა გამოვალ ყრია შესაძლოა შეკაცაცმელი. გასვლილი. აჰა. წავედი. ესევე წავედი, ჩვენ დამეწეროს. ეხა. მოიცა ჩავით. ეო, ასაციჩი რო. ჩვენ წავედი, გამოიცვალე შევიცი. აა ეხლა როცა ეს კაზეთ გავიდეთ აქ ცუდი განათლება და განათლება ცუდი განათლება აქ და კაზეთ კაი განათლებაზე გაჩვენეთ. უნდა წავედი ფიფუსში. ფული მაჭუკეს. რა მეკიდე შენთვის? წასწის მე. არ ვიცი რომელი მე ხალ თუ ხართ ეს სახლის აუციანი ეს 50-იანი მაჭუკეს. ვინმე თუ ხართ ესე არ ვიცი ქალები. მე მგონი ძალიან ცოტა ქალია ესე უმეტესობა. რაღაცა ისეთ ტანსაცმელსთან რაღაც პრაქტიკულს იყიდეს. ციგნი უნდა. ბიბლიში უნდა შევიპარო და თუ რამე მომეწონა. თქვენ მომეწონა ეს რა ვიყიდო, მაგრამ თუ რამე მომეწონა ციგნი უნდა ვიყიდო. ხარია საფულში კითხვა მიყვარს ყოველთვის საფულში ძალიან მიყვარს თელ ჩემი საფხულები ბავშვები ვიყავი არსად არ მივიდიოთ არასდროს აუ აქ ევამ იტირა იმ დროს და იმის ცრემლები და ჩინი მასწეს მული გინდა და მოვიწდა გასარეცხად მედოდა პროსტა ხა რაც მოხდა ხა შეგრევე ჩავიც აი ეს ხენახეთ აყვავები თუ რაც არის ეს ხოლმე მოკლედ ასე დამიგიოთ ხოლმე და ძალიან მომეცადინებდა მთელი ხო აუგულა მიყვარდა ყველაზე საფულში მეცადინებას ვერ ვიტან და საყვარელი კატა კანუტია ნახეთ ჯერის დავინახე აი წავიდა მე დავინახე ეს მანქანაზე და აი კაცის ნაცრისფერი ხედავთ აი უსაყვარლესებია ხოდა ა ჩემი საყვარელი საქმენი რაც იყო მთელი ზაფხული ვითის თავი გამქონდა და კარგად ვიყავი. ეს იყო კითხვა ლიტერატურა რა თქმა უნდა. კითხულობდი და მოგზაურობდი სხვა სამყაროებში. თან ჩვენ ძალიან ბიბლიოთეკა გქონდა და პლუს მე რომ ამოვწურე უკვე ბიბლიოთეკაში დავიწყე სიარული და აი ერთი სიამოვნება იყო რა. ფაქტიურად სოფლიოს უდიდესი ლიტერატორები იყვნენ ჩემი სენსეები, ჩემი პიროვნება ჩამოყალიბების უმნიშვნელოვანეს წლებში. და ალბათ ამიტომაც ამის დამსახურებითაც ვარ ის, ვინც ვარ დღეს. ანუ რა თქმა უნდა, ცხოვრებისეული გამოცდილება
ხენი ხა როგორც პიროვნების ინდივიდუალურ თვისებები და ეს ცოდნა განაცხადა რაც როგორიც მიიღე ესენი არის ძალიან ძალიან ძალიანი ფაქტორები მე გამოვიარე ხო ანუ რა ვიცი კუპილესად მახსოვს ყველაფერი. თამაშობთ მაღაზიას უყურებს და დაკეტილი. ეს ჩემი საყვარლესი ბავშვობა იყო. ანუ უმწარესი, უმძიმესი, უსწრულესი ძალიანაც გადასატანი, მაგრამ ეხა რომ იხსენებ კუპილესი და ძალიან ძვირფასი იმით რაც მივიღე და იმით თაც ჩამოყალიბდა. როგორც ინანებათაც ჩამოყალიბდა. ველოდებით ახლა არის მოწვანე რომ დავიხი გულში. მაგას მოვაყოლე მთელი გამო. აქ თავი მეორადები და რომ მოვიდინე შევი არა. მინდა რამე სპორტული ლიფი. ხოლმე სპორტული. და მე იმენი მაქვს სანამ ჩემს დავალ მეორადებში რამეს შევიდა რაც გამომადგება იმიტომ შუალედური შედეგისთვის ის სულელეა რომ იყიდო რაღაც უძვირიანი და მე რომ ვიყიდი უკვე აი მე რომ მეკატრება ის ისე გადავწყვიტე ალაზნე შველი აი ამ ძიძახალია არასდროს არავინ არ არისო 1 2 3 კაციო მარტო და ბიბლუსი აი იქ რომ მაღაზია იქ ვიყიდე ესა მიწის ფხილი 7.80 ღირს და ბაზარში 7.5 აბა ნახოთ რა ფასთა კარებია ეს ნახეთ რა საყვარელი მანქანა ვიღე და ახალი ბიოპარკები აქვს ბიბლუს თან მომეწონა და პრაქტიკულია კოჩა კვერცხი რომელიც ამბობდას წაიღო ვაუ გოგო და მომაცალა ეგრევე პური ეს აქციაში იყო სამლარად და ხალხო აი ამასაც ეწერა რომ აქციაში იყო სანტა ბრემორი და არ დამიტარა აქციაში შელიოტკა. ზეთში 6 და 20. აქციის და თან 20 აგვისტომდე ქვადა. მოკლევაშია. ხო. და არა და აქციაში 4 და რაღაც თეწერა. ყვითელ სტაფილოსფრად. უშტავცად გაატარა. ჩემს მეორე ბავშვიანი იდგაშხაო და ბავშვი და მოგდება გინდო და ხო მაგრამ მომერი და იქ შემეცოდა ის ბავშვი სა მომდო და აი დაუმთავრდა აქ ალბათ ხო ვინკაი იყო და პეფსიც არის სამში ხო და რაც არის ძალიან მინდო და შეგეძლო და ჯორჯ ორველი ამ როგორი დიდი წერალი ოპეს რები აქ ნახეთ აი ეს რაღაცა აი თუთა სამოვიდა კერში მიხედი აქ იქა უნდა იყოს და აქაც უკვე რაღაცა შევა ფასი ქონა მიკროლი რა ვიცი ბირმული დღეები ეს არ მაგდაგეთ ხოლმე ეს კი ჩემი საყვარელი ძეგლია და მინდა რომ მქონდეს ორი სამი მეკობარი ხმარერე მარტის აი ეს ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან დამცხა უფ თმა უნდა ავიციო კატასტროფული ცხელა აი ამ ყავის სახელი დამიწერეთ და აღარ თავი მახსოვს როგორი ლამაზი აქვს რომ გიშტები აი ეს ნახეთ რა მომა ვარ ნახტრა მამაზე ვიტყვი.
ამ მომენტს რაღაცა ამ არის.